ქვეყნის მთავარი მისია არის ზრუნვა ქვეყნის გაერთიანებაზე, საზოგადოების გაერთიანებაზე. ყველაფერი იცით, რომ ამ წლების განმავლობაში მომზადებული ძალები, გარე ძალები პირველ რიგში პრეზიდენტის ინსტიტუტს სწორედ ამ საზოგადოების გასახლუქსად იყენებდნენ. ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტი გამოიყენებოდა იმისათვის, რომ დაესუსტებინათ ხელოვნურად ჩვენი კონსტიტუციური წესრიგი, ამისათვის სისტემატურად და სისტემურად ირღვეოდა სწორედ პრეზიდენტის გამოყენებით საქართველოს კონსტიტუცია, რასაც გარე ძალები პირდაპირ უჯერდნენ მხარს. მიხეილ კავალაშვილის პრეზიდენტობის პირობებში პრეზიდენტის ინსტიტუტს დაუბრუნდება თავისი კონსტიტუციური მისია და დაუბრუნდება თავისი ღირსება. მე მინდა წარმატებები ვუსურვო მიხეილ კავალაშვილს საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობაზე. უმთავრესი მისია და გამოწვევა, რაც ახალ პრეზიდენტს აკისრია, არის პრეზიდენტის ინსტიტუტის საკონსტიტუციო უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედების პრეცედენტის შექმნა. ქართული პოლიტიკა სავსეა ავანტიურისტი პოლიტიკოსებით, რომლებიც ყოველ ჯერზე მზად არიან გავიდნენ საკონსტიტუციო ჩარჩოებიდან საკუთარი ვიწრო პოლიტიკური მიზნების რეალიზებისათვის, რომლის უკანაც ვისი უხილავი ხელი იმალება საზოგადოებისთვის.